ჩვენი გადაცემის სტუმარია ქორეოგრაფიული ანსამბლ კეღოშვილების ხელმძღვანელი გიორგი. ანუ რომელი გიორგი ახლა გვარს აღარ გამოვაცხადებ, თავადაც მიხვდებით. კი ბატონო. გიორგი კეღოშვილი და ანსამბლი კეღოშვილები აპლოდისმენტები. დაბძანდით, დაბძანდით. მოგესალმებით. მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მოცეკვება ჩვენთან გადაცემაში. მადლობა დაპატიჟებისთვის. გაიხარეთ. როგორ ახართ? როგორ მიდის კეღოშვილებში საქმეები? მადლობა უფას. კარგად, ხო? ძალიან ხარ. ცეკვის ხასიათზე? კი. და ცეკვობთ მოკლედ. კი. პირველი კითხვა, რაც მაინტერესებს, აი თუ შეუძლია კეღოშვილებში გაბუნიამ რო იცეკოს, მაგალითად. ან თუ კეღოშვილი უნდა ვიყო რო ვიცეკო, ან როგორ არის? არა, ვიცეკო. შეიძლება ხო გაბუნია ზოგადად ან რომ მოვიდე და გაბუნიაშვილი გამოვა. გაბუნიაშვილი, არა, მაინც აიც გადამიკეთეს გვარი ნახე. ესე იგი, გიორგი, დავიწყოთ საუბარი იმაზე, რომ 2001 წელს დაარსდა ანსამბლი კეღოშვილები, ხო? და ნათქვამი გაქვთ თავიდან, ან მე მეუღლე შემოგიერთა, როგორც ვიცი, და თავიდან სანთლის შუქსეც ვატარებდით რეპეტიციებს. დიახ, უშუქობა რო იყო. აჰა. უცხლოობა რო იყო ცოტა და მართლაც სანთლის შუქებს ვაგნაცეკვი რეპეტიციები ძალიან ბლომატყიდულობდით ხოლმე და სანთელს და რო განათებულიყო ყველა და ყველაფერი. და ანათები ყოფნიდა? არ ყოფნიდა თუ არ ყოფნიდა ჩვენ ყოფნიდა. ყოფნიდა, მაგრამ ფაქტია იცეკვებოდა სანთლის შუქსეს. თუ ყოფილა ეხა ნახე, ანუ თავიდან დაიწყე მე მეუღლე შემოგიერთა და სანთლის შუქსე რეპეტიციებით ბავშვებს და თუ ყოფილა შემთხვევა რომ აი გაკვეთილი რომანტიკულ ვახშამში გადაგზრდოდეთ რა, ანუ ესეთი ისა რომ მარემ სანთლის შუქი აგერ მეუღლეები და არა ეგარა ხოლმე არა ეგერ ეგეთი რა მარგოფილო კიბად ეგრო ცოტა და ვიფიქრებ ვიფიქრებ და ხო და ახლა ის აღარ არის რა ქვია სანთლის შუქი და ახლა ფიზიკურად შეუძლებელია რომ გადაიზარდოს სხვათა შორის ხო ის მეც ეკვავდი რა და ჩვენ სანთლის შუქზე ესე ქუთაისში გვარეპეტიციებდნენ სანთლის შუქზე და როდესაც სანთლის შუქზე რეპეტიციებდით ვიყავი სოლისტი მე შუქი ხო მოვიდა და რო შემხედა ქორეოგრაფმა გადამწია უკან მე რა ანუ ხო და ის იყო რა, ანუ სანთლის შუქი მშელოდა და ამ შუქის მოსვლამ დამღუპა. ვართ ასე რა, მოკლედ, მას მერე. 4 შვილის мама ხარ, გიორგი? დიახ. ხო? დიახ. და 4-ვე შვილი ანსამბლში ცეკვავს. აა, 3 ცეკვავს და მე-4 ბალერინა ყავს. აა, ესე ცალკე, თუ კეღოშვილებს საბალეტო ის საბალეტო სტუდია ცეკვავს ჩვენ და ხალხური საკრავების ინსტრუმენტალებიც არის. და მამები დიახ მამები ასწავლიან სხვათა შორის. აჰა. мама აკაკი და мама ვა პეტრე. ვა, ესე იგი ძალიან ესე ქართულთან არის ყველაფერი დაკავშირებული. ხელოვნების სკოლა სტუდია შევქმნე. ძალიან საკუთარი დარბაზი გვახაშენებული. ეს სად რუსთავში? რუსთავში, ხო? დიახ. სად ხართ რუსთავში რა ადგილას? მაინტერესებს. 21 მიკრორაიონია შესაძლებელი. აი, ესე იგი თქვენთვის შუქი განათიში არ მექნება, იმიტომ რომ 21 მიკროში არა, მე აქეთ ვიყავი, ხო? იმაზე, თოდრიაზე ვიყავი, ხო? 21-ში კიდე კაი გადარჩენ. ანუ სანთლის შუქზე როცა ყავდით, ჩემი ბრალი არ არის სანთლის. მე აფშუაში ვარ, შენი ძირი. ანუ ესე იგი 4 შვილის мама ხარ? და 4-ვე შვილი კეღოშვილების ანსამბლში ცეკვავს, ხო? ერთი საბალეტო განხრით, მეორე ქართული ცეკვების. ანუ გამოგდის რომ ქორეოგრაფიაზე ზრუნავ და დემოგრაფიაზეც, ხო? კი ბატონო, ძალიან კარგი. გაგვაცანით ესე ეს ახალგაზრდები, არაჩვეულებრივი გოგო ბიჭები ახლა, ან გაგვეცნო თვითონ. ჩემი ქალიშვილი სალომეა. აჰა, ქალიშვილი სალომე, ძალიან კარგი. მოგესალმებით. ჩემში გაზრდილი დათო მოსმანაშვილი. ძალიან კარგი. ჩემი ანო ახოტელაშვილი და ჩემი ბიჭი ვაჟი საბა კეღოშვილი. აჰა, ძალიან კარგი. ესე იგი სამი კეღოშვილი ყავს დღეს უბრალოდ ასე გამო. მე-4-ს იცეკვებს ალბათ. იცეკვებს ალბათ, ხო? ხასიათს გააჩნია, ხო, ეგეთი ამბავი. თუ აქ სანთელი წამოგებული. ძალიან კარგი. კი ბატონო, ესე იგი, ახლა მინდა გავრცელებულ ვიდეოზე ვისაუბროთ. დიახ. სადაც ერთ-ერთი ცეკვის დროს მოკლედ კულისებიდან ძალიან ემოციურად ხარ ჩართული და ვარი აქედან ყვირი და რჩევადარიგებებს იძლევი, ცეკვავ და მოკლედ მთელი ამბები რა, ესე რომ ვთქვა, ხო და მიფითებებს აძლევ და ისე როგორ არის ეგ, ანუ შენგან დამოუკიდებლად ხდება და ეგ ემოციები ეს მოდის ხოლმე თუ ყოველთვის ეგრე ხარ თუ კონკრეტულად მაგ ვიდეოში რაც ვიხილეთ? ნახეთ როგორ არის სცენაზე, რომ ჩემი ასაბლი დგას, ან სტუდია ნებისმიერი. აა, წირო ვიყურები, ანუ გვერდებიდან აღარაფერი აღარა ჩანს. მინდა რომ სულ უყურო ბავშვებს და ვიტყვიან დირიჟორივით მართო კულისებიდან და გონიათ რომ
ბევრს გონია რომ დადგმული სცენარი მაქვს ეს მაგრამ არა მერე და მერე აღმოჩნდა რომ თურმე ბევრი მოსწავლის დედა მამა ჩუმად მიღებენ და ძალიან ბევრი ვიდეო არსებობს ამის კი ბატონო არა დარტი იქ ძალიან ნათლად ჩანს რომ ეს ბუნებრივია და დადგმული ვერ იქნება ფიზიკურად ასეთი რა ხან არის ხოლმე ესეთი მომენტი რომ მინდა რომ სცენი და შევარდე და გულისებიდან და ბავშვებთან რაღაცა და ისე შეიძლება მე გახსენდება რომ არ შეიძლება შეიძლება დიახ ბავშვებო თქვენზე როგორ მოქმედებს ხელმძღვანელის ესეთი რჩევადარიგებები ესეთი ფორმის ჩვენთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს ყველაფერი ძალიან გვამხნევებს ძალიან დიდ მოტივაციას გვაძლევს და ჩვენს რა თქმა უნდა ვცდილობთ რომ უფრო და უფრო უკეთესად გავაკეთოთ ეს ყველაფერი რასაც მოიწვია ჩვენი ხელმძღვანელი რა თუ ყოფილა ისეთი შემთხვევა კონცერტზე რომ აი გიორგი არ ჩართულა გვერდზე კულისებიდან და ცეკვის დროს ერთმანეთს რო ეუბნებოდი სადა რატო არ ყვირის მასწავლებელი რა ხო არის ის რამბავ რამე ეგეთი არ ყოფილა არა ეგეთი შეცვლა ანუ სულ ჩართული ხარ ესე გასაგებია ხო გიორგი დღეს ჩვენთვის თუ გაქვს მომზადებული ეგოშვილების სტუდიას ასამს ახალისო ცეკვა გვაქვს რაჭულს აჰა შემოგთავაზებთ განახეს და რა ვიცი ნახოთ რა და როგორ კი ბატონ დარწმუნებული ვარ კარგი იქნება მადლობას გიხდით მობრძანებისთვის წარმატებებს უსურვებ ეგოშვილების ანსამბლს მადლობა თქვენ მაშინ ესე იგი მე ჩვენ მოგზალებულ სცენას ვუთმობ ახალგაზრდებს მაგრამ და თქვენ თავი არ შეიკავოთ და შეგიძლიათ აქედან უგულშემატკივროთ და ის შეძახილები რაღაცა ერთად მეც მოგეხმარებით რა თუ თუ შესაძლებელია რა გალამაზა ჩემოსულა გიორგობის თვეო გამეპრანჟე შემოლამაზო ხომა ასე მეგობრებო, დღეს ჩვენთან გადაცემაში სტუმრად ცეცხლს ანთებდა ანსამბლი კეხოშვილები აპლოდისმენტებით.